კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ, მეგობრებო, გუშინდელი დღესასწაული საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების დღე. დამოუკიდებლობისთვის როგორც ამბობენ, მართლაც რომ ყოველდღიურად საბრძოლია და საშრომია, იმიტომ რომ ტერს არასდროს არ ძინავს, განსაკუთრებით საქართველოსთვის, განსაკუთრებით ამ რეგიონში, ჩვენ თუნდაც უახლოესი ისტორიის მანძილზე ვიხილეთ ჩვენი ისტორიული ტრის რუსეთის მიერ შეტევა ჩვენს მეგობარ და პარტნიორ უკრაინაზე და საქართველოს რბილი ძალით და ქართული ხელისუფლებით პრაქტიკულად დაპყრობის და ანექსიის ცოცავი პროცესი გრძელდება. ჩვენ ვიხილეთ მართლაც ეს ცინიკური განცხადებები სუვერენიტეტთან და დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით ბატონი პრემიერ-მინისტრის კობახიძის მხრიდან, რომელიც თავიდან ბოლო ასე რომ შეგვიძლია შეკითხვებზე გადავიდეთ. გუშინდელთან დაკავშირებით მინდოდა ამის თქმა და დღევანდელებზე კითხვა. კი ბატონო, გუშინდელი სალომე ზურაბიშვილმა ღონისძიებაზე გააკეთა განცხადება და თქვა, რომ არც არავინ აპირებს ადგილობრივ არჩევნებზე წასვლას, თუ ეს იქნება ქართული ოცნების წესები და ქართული ოცნების და მანიპულაციის ქვეშ. სამაგიეროდ ალბათ ყველა აპირებს, რომ არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა. ეს არჩევნები უნდა იყოს ჯერ საპარლამენტო და მერე ადგილობრივი, ან ბოლო-ბოლო ერთობლივად საპარლამენტო და ადგილობრივი. ამისთვის აუცილებელია და ამაზე ნუ დაიწყებთ ეჭვებს და ჭორაობას, აუცილებელია მზადება და ახალი წესები. ეთანხმებით თუ არა სალომე ზურაბიშვილის ამ განცხადებას და როგორ ფიქრობთ, მოახერხებს თუ არა ოპოზიცია ერთიანი პოზიციის ჩამოყალიბებას? არა, აბსოლუტურად არ ვეთანხმები და ჩვენ პირველივე დღიდან ვამბობდით, რომ ეს მიდგომა, რაც აქვს სალომე ზურაბიშვილს და სამწუხაროდ ზოგიერთ სხვა ოპოზიციურ ორგანიზაციასაც, რომ ბიძინა ივანიშვილმა თურმე შეუძლია ჩაგვიტაროს საპარლამენტო არჩევნები, რომელსაც როგორც 26 ოქტომბრის არჩევნებს ისევე თავზე გადაახევს, როგორც ოპოზიციას, ასევე მთელ საქართველოს ყველა ამომრჩეველს და რა ციფრებსაც უნდა იმას დაწერს და ვინც დღეს საუბრობს, რომ ბიძინა ივანიშვილის მმართველობის პირობებში, ამ სუსით, ამ ადმინისტრაციული რესურსით, CSKO-ში თუნდაც კოსმეტიკური ცვლილებებით რამე შედეგს მიაღწევს და აზრი აქვს საპარლამენტო არჩევნებზე გასვლას, მეგობრებო, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ადამიანებს მხოლოდ უნდათ სადეპუტატო მანდატი, ჰქონდეთ პარლამენტში ფრაქცია, იყვნენ ფრაქციის თავმჯდომარეები და ოცნების ოპოზიციად იწოდებოდნენ, ოღონდ კეთილმოწყობილი იყვნენ სამსახურეობრივად. ეს არის ერთადერთი ამოცანა იმ ადამიანების, რომლებიც მზად არიან ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის, მისი მმართველობის პირობებში ძირეული ფუნდამენტური ცვლილებების გარეშე. რაღაც ელემენტარული თუნდაც CSKO-ში სახელების გადანაცვლების პირობებში შევიდნენ საპარლამენტო არჩევნებში. და როდესაც გვესაუბრებიან, ურთიერთგამომრიცხავია ქალბატონის სალომეს განცხადება თავისთავად, რომ გვეუბნება, რომ ადგილობრივ არჩევნებს აზრი არ აქვს, ჩაგვიტარეთ საპარლამენტო არჩევნები. მაშინ სად არის ლოგიკა? ადგილობრივ არჩევნებს რატომ არ აქვს აზრი? იმიტომ რომ გააყალბებს, არალეგიტიმური იქნება, ისევ წაგართმევს ამ არჩევნებს, ისევ დააშინებს ამ მომრჩეველს, არ იქნება ეს სამართლიანი, არ იქნება თავისუფალი არჩევნები, არ იქნება კონკურენტული გარემო საარჩევნოდ, იმიტომ რომ თუნდაც მიხეილ სააკაშვილის სხვა ოპოზიციონერები, პოლიტპატიმრები ციხეებში შედან და მაშინ როდესაც მთავარი მოთამაშეები ციხეში არიან იზოლირებული, გამომწყვდეული არჩევნები ტარდებოდეს, ვერანაირ სტანდარტს კონკურენტული გარემოსი ეს ვერ დააკმაყოფილებს და არ აკმაყოფილებს. ასევე იყო 26 ოქტომბერსაც და არც თავისუფალი იყო ის არჩევნები და არც სამართლიანი. მოგეხსენებია თქვათ, რომ ოპოზიციაში განხეთქილება, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ზოგიერთი სალომე ზურაბიშვილი ამბობს ოპოზიციასთან ერთად, რომ უნდა ჩატარდეს საპარლამენტო არჩევნები და საქართველოს არჩევნები, თუმცა თქვენ ამბობთ, რომ ამას მნიშვნელობა არ აქვს და ისინი მაშინ ოცნების ოპოზიციად იქცევიან. ხო, ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ განხეთქილება და ვერ მიდიხართ ერთად. თქვენ რაც გნებავთ, მე გეუბნებით ჩვენს პოზიციას. ნოემბრიდან, ოქტომბრიდან მოყოლებული, როდესაც გავიგეთ პირველად ეს მოწოდება თუ სურვილი, რომ ბიძინა ივანიშვილმა ხელახლა ჩაგვიტაროს არჩევნები, იმ დღიდან მოყოლებული ჩვენ ვამბობთ, რომ ასეთ პოლიტიკური ამოცანის დასახვას არანაირი შინაარსი და არანაირი შინაარსი არ აქვს და შესაბამისად არანაირი შედეგის მოტანა არ შეუძლია. დანარჩენზე თქვენ იმსჯელეთ, ჩვენ ვამბობთ აბსოლუტურად სხვა რამეს. არჩევნები შეიძლება ჩატარდეს, მაგრამ ის არჩევნები უნდა იყოს თავისუფალ გარემოში, არა ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის პირობებში, არა ამ სუსით, არა ამ პროპაგანდით, ამ CSKO-თი
და არათავისუფალი და არასამართლიანი გარემოთი და მიხეილ სააკაშვილი ჩვენი ლიდერი უნდა იყოს გარეთ თავისუფლებაზე, შესაძლებლობა ჰქონდეს კამპანიაში იყოს ჩართული და კიდე ბევრი სხვა ასეთი კრიტერიუმი. მაშინ შეიძლება იყოს რაღაც საუბარი უკვე არჩევნებზე, მაგრამ როდესაც ამას მიაღწევ, არჩევნები თავისთავად მოდის. არჩევნების ჩატარება საპარლამენტოს იმისათვის, რომ გადაიტვირთოს სისტემა, პოლიტიკური სისტემა გადაიტვირთოს და ხალხმა მანდატი ხელახლა მიანიჭოს იმ პოლიტიკურ პარტიებს, ჯგუფებს, ან თუნდაც კოალიციებს, რომელსაც ქართული საზოგადოება აირჩევს და ხმას მისცემს. ეს თავისთავად პროცესია. შენ ამას კი არ უნდა ისახავდე მიზნად, რომ ამ რეჟიმმა არჩევნები ჩაგიტაროს. შენი ამოცანა ამ პირობებში უნდა იყოს, რომ ეს რეჟიმი დასრულდეს და ამ დასრულებული რეჟიმის შემდეგ, რა თქმა უნდა, არჩევნები თავისთავად მოვა დღის წესრიგში დადგება ძალიან ბუნებრივად და ორგანულად. ზურაბიშვილის განსხვავებას რომ დავუყურებთ. იგივე საუბარ მე და სალომე ზურაბიშვილის განსხვავებასთან დაკავშირებით ვთქვათ, ეს განცხადება დაანალიზებული იყო წინასწარ, ასე ვთქვათ, რა მოლოდინი გქონდათ რეალურად, რაზე ისაუბრებდა სალომე ზურაბიშვილი, თუ გქონდათ რამე კონკრეტული მიმართულებით მოლოდინი და რეალურად გუშინდელ განცხადებაზე. კი, გუშინდელ განცხადებაზე. არა, წინასწარ ჩვენ არაფერი, ასე ვთქვათ, მოლოდინი არ ქონდა, მე მოვისმინე გარკვეული გზავნილები, ნაწილობრივ ზოგიერთი მესიჯი ეგრეთ წოდებული გზავნილი, რაც გაჟღერდა მისი მხრიდან, იყო გამართლებული, იყო სწორი მიდგომა იყო, როდესაც ალტერნატივაზე საუბრობდა, ხალხმა უნდა დაინახოს მკაფიო, სანდო ალტერნატივა, ბიძინა ივანიშვილი რომ მიდის, ვის შეიძლება მისცე ხმა, ეს ყველაფერი არის საარჩევნო პროცესის ნაწილი რეალურად, მაგამდე უნდა მიხვიდე, რომ ალტერნატივა დაანახო, ეს ერთი. მეორეც, როდესაც ერთიანობაზე და ერთობაზე საუბრობდა, ესეც არ არის ის რა ქვია, ცუდი მესიჯი და სწორი მიდგომაა თავისთავად, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე ჯერ კიდევ 26 ოქტომბრის არჩევნების წინ საუბრობდით და აგერ სულ რამოდენიმე კვირის წინ ვიხილეთ სალომე ზურაბიშვილი, რომელიც გამოდიოდა და შემოგდებული თემაა ერთობაო გვეუბნებოდა. ეხლა როგორც ჩანს, გაასწორა ფოკუსი, გაასწორა მესიჯი, რასაც მივესალმებით და ერთიანობას ალტერნატივა არ აქვს, ოღონდ ამ ერთიანობასაც რაღაცა ეს ერთიანობაც გარკვეული პრინციპების და დასახული ამოცანების გარშემო შეიძლება იყოს, ხო? როგორც მინიმუმ ამ ეტაპზე, როდესაც ბევრი სხვადასხვა პარტია არსებობს. ერთი მონოლითური პოლიტიკური ორგანიზაცია რო არსებობდეს ოპოზიციის მხარეს, ჩვენ გვჯერა, რომ გაცილებით ძლიერი იქნებოდა ოპოზიცია და უფრო მკაფიოდ იქნებოდა ის სანდო ალტერნატივა გამოკვეთილი, რაზეც ქალბატონი სალომეც საუბრობდა და რისი დანახვაც საზოგადოებას სურს. მაგრამ რახან ეს არ არის ამ ეტაპზე, როგორც მინიმუმ გარკვეულ პრინციპებზე, ფუნდამენტურ მთავარ საკითხებზე, ისეთი როგორც არის არჩევნები, ადგილობრივზე გავდივართ თუ საპარლამენტოზე, რა პირობებში გადიხარ, ვინ არის პოლიტპატიმარი და ვინ არ არის, რატომღაც მიხეილ სააკაშვილი რომ პოლიტპატიმარია ყოველთვის გამორჩებათ ხოლმე ამ ადამიანებს და ჩვენთვის ეს მიუღებელია აბსოლუტურად. ანუ ესეთ საკითხებზე მაინც უნდა იყოს შეთანხმებული პოლიტიკური ჯგუფები იმისათვის, რომ საერთო ამოცანებისთვის ვიზრუნოთ ერთობლივად. სალომე ზურაბიშვილის მიერ გზავნილი ერთიანობაზე დაიწყო, მაგრამ თქვენც გქონდათ ნაციონალურ მოძრაობაში ერთიანობის მიმართულებით გზავნილები. თუ ფიქრობთ, რომ ეხლა დაუბრუნდებით პლატფორმას, გარდა ამისა, მაინც საუბრა მზაობაზე, რომ ბუნებრივია თვითმმართველობის არჩევნებისთვის მზაობა, მათ შორის დამკვირვებლებზეც უნდა იყოს მოძიებაზე საუბარი უკვე, ასე შემდეგ ამ თემას როგორ უყურებთ და თქვენ თუ გაქვთ რაიმე კონკრეტული შეთავაზება, ერთიანობა როგორ უნდა მოხდეს რა ფორმატში ან არა, იცით რა, ეს კარგი კითხვაა თავისთავად, იმიტომ რომ ესეთი რეცეპტები ერთიანობის არ არსებობს სამწუხაროდ, ეს უნდა ბუნებრივად, ორგანულად მოდიოდეს. აქეთკენ უნდა იგივე საპროტესტო აქციამაც, რაც ძალიან კარგია, რომ ამდენ ხანს გრძელდება და ეს მუხტი საზოგადოებაში დღემდე არსებობს, უნდა უბიძგოს პროცესს პოლიტიკურ პარტიებს, ორგანიზაციებს, სამოქალაქო სექტორს, ყველას თვითონ იმ ახალგაზრდებს, ვინც ჩართული არიან საპროტესტო აქციაში და ყოველდღე რუსთაველის გამზირზე დგანან, ეს უნდა წავიდეს საერთო კალაპოტში ერთიანი ამოცანების შესასრულებლად, რაც არის ამ რეჟიმის დასუსტება და დემონტაჟი, აი იმ ვერტიკალის დემონტაჟი, რომელიც ძალადობს საკუთარ ხალხზე, რომელიც იჭერს პოლიტპატიმრებს ციხეებში სვავს და რომელიც არჩევნებს აყალბებს. ეს დემონტაჟი რომ მოხდება, მერეღა იწყება კომისიის წევრების შერჩევა,
და საარჩევნო კალაპოტში პროცესების გადაყვანა და ესე ვთქვათ კამპანიის წარმოება. ის თქვენ კარგად გაგახსენდათ კომისიის წევრების შერჩევის პროცესი ერთგვარად იმას მახსენებს წინა საარჩევნოდ იგივე მაშინ ჯერ კიდევ პრეზიდენტი იყო ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი მთავრობის წევრებს რო არჩევდა და ჩვენ მაშინ რამდენჯერმე უთხარით კიდევაც განვუმარტეთ რომ ჯერ უნდა გადახტედა ჰოპლა მერე დაიძახო რაც ჩემის აზრით გასაგები მესიჯია ასევეა კომისიის წევრებს რაც შეეხება ჯერ უნდა იქამდე მიხვიდე და თავისუფალი გარემო იყოს და შემდეგ სამართლიანობის უზრუნველსაყოფად და ასე ვთქვათ ობიექტური არჩევნების ჩასატარებლად კომისიის წევრები ნამდვილად მოიძებნებიან. და ამასთან დაკავშირებით ეს პროცესი დაგისაუბრეთ ნიკამელი გამოიხმო რა თვითმმართველობის არჩევნების სალომეს კომიტეტს და რომ მეტი სიცხადე უნდა ყოფილიყო საჭირო არ მონაწილეობასთან დაკავშირებითო ველოდებოდით რომ კონკრეტულ განცხადებასო გუნდოვანი დარჩევანიცო მისაღებია თუ არა მათისო სოფლობის არჩევნებზე დამოუკიდებლად საპარლამენტო არჩევნების გარეშე მონაწილეობა. როგორო ესე იგი რა თქვას? ან ნიკამელი გარდა სალომე ზურაბიშვილი იმის გამო რომ მეტი სიცხადე უნდა დაიფიქსირებინა თვითმმართველობის არჩევნებზე მონაწილეობასთან დაკავშირებით საპარლამენტო არჩევნების გარდა. რა ხა შეურია რომ ერთად მაინც იყოსო და კი ბატონო, დიახ, თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით სხვათა შორის სალომე ზურაბიშვილი როგორც პარტიული სუბიექტი არ გახლავთ ხო ჯერჯერობით რამდენადაც ვიცით არ ჩამოუყალიბებია საკუთარი პოლიტიკური ორგანიზაცია, რომლითაც შეიძლებოდა კენჭისყრა და მონაწილეობა მიიღო ნებისმიერ არჩევნებში, ასე რომ სხვა პარტიებს უფრო მეტად ეხება, მე ვფიქრობ, ეს განცხადება და ეს სურვილი, რომ ყველამ დააფიქსიროს, ისე მაგალითად როგორც ჩვენ ვამბობთ, რომ ამ პირობებში, ამ რეჟიმის პირობებში ბიძინა ივანიშვილის გაყალბების მანქანასთან მისვლა და არჩევნების, ასე ვთქვათ, პროცესის იმ რაღაც პროცედურის რეალურად გამართლება და ეგრეთ წოდებული გაправება, რასაც უწოდებენ ხოლმე და ლეგიტიმაცია კიდევ ერთხელ მათ როგორც ამბობენ მუნიციპალიტეტებში ყველგან უნდა გავიმარჯვოთ, იმიტომ რომ ყველგან რა ციფრებსაც უნდა იმას დაწერენ და ხალხს დააშინებენ და არ იქნება თავისუფალი, არ იქნება სამართლიანი პროპაგანდა იმუშავებს, ფული იმუშავებს, სუსი იმუშავებს, ადგილობრივი ხელისუფლებები და ადმინისტრაციული რესურსი, რომელიც არის ჩართული, ის იმუშავებს ციხეებზე და ეგრეთ წოდებულ კრიმინალთან დაკავშირებულ სუბიექტებზე გავლენ და იმათაც აამუშავებენ სამართალდამცავების გავლით, რომ ისინი დააშინონ ციხით და შემდეგ მათ იმოქმედონ საკუთარ უბნებში და საკუთარ სამეზობლოებში. აი ესეთი ეგრეთ წოდებული არჩევნები გვაქვს ჩვენ სამწუხაროდ უკვე 2018 წლის მეორე ტურიდან მოყოლებული. ჩვენ უკვე მივეჩვიეთ 2018 წლის მეორე ტურიდან მოყოლებული, ჩვენ რამდენჯერაც შევყევით საარჩევნო პროცესში ბიძინა ივანიშვილს და მის დაჯგუფებას ერთი და იგივე სურათი მივიღეთ. მე მგონი კმარა უკვე 3-ჯერ 4-ჯერ ერთი და იგივე მდინარეში შესვლის შემდეგ მე-5-ჯერაც აღარ უნდა შეხვიდე. ასე რომ ადგილობრივ არჩევნებთან დაკავშირებით ყველაფერი უნდა იყოს ძალზე ცხადი და მკაფიოდ განცხადებული და ნათქვამი პოლიტიკური პარტიების მხრიდან. იღებენ მონაწილეობას თუ არ საკმაოდ დიდხნიანი სამზადისი იყო აი ამ დღის გადაბარება არ გადაბარებასთან დაკავშირებით განცხადებები ისმო და თქვენ როგორ შეაფასებთ მოხდა თუ არ ამ დღის გადაბარება რამდენად კმაყოფილი ხართ გუშინდელი დღით იყო კრიტიკა იმის გამო რომ ისევ გაკეთდა მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებასთან დაკავშირებით განცხადებაც და ბანერებიც ვიხილეთ ოპოზიციის ნაწილი ამასთან დაკავშირებით გაბრაზდა თქვენ რამდენად კმაყოფილი ხართ ამ დღის არა ნუ კმაყოფილი ვართ რა ჩვენ გვესმის რომ იცით რა ერთ მთავარ ასპექტს მივაქციოთ ყურადღება როდესაც აი თქვათ იგივე ოცნების ამორჩეველი რომელმაც ოქტომბერში 26 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნებზე 41 გააფერა და რა თქმა უნდა იქ არიან ისეთი ადამიანები ვინც რუსეთს ეტრფის ვისაც პირდაპირ კავშირი უნდა და კრემლიდან მართულები რო ვართ ძალიან სიამონებს და მოწონს მაგრამ მათ რიგში ვინც 41-ს მხარს უჭერს არიან ისეთებიც რომლებიც ფიქრობენ რომ ოდესღაც ჩვენ ევროპის ნაწილი უნდა გავხდეთ ძალიან მოწონთ უვიზო მიმოსვლა და თავისუფალი ვაჭრობა ევროკავშირთან ძალიან ნერვიულობენ იმაზე რომ მეგობარი აქტი შეიძლება საბოლოოდ იქნეს უახლოეს მომავალში მიღებული და სანქციები დაედოთ მათ ბიზნეს პარტნიორებს და ხელისუფლების წარმომადგენლებს ესეთი ადამიანებიც არიან აი მათ რო ესმოდეთ რატო ინარჩუნებს დღეს ჯერ კიდევ საქართველოს უვიზო მიმოსვლას და
ამ ევროპულ მისწრაფებას და რატო გვეხმაურებიან ევროპელი ლიდერები, რატო გვილოცავენ დამოუკიდებლობის დღეს, სწორედ იმიტომ, რომ რუსთაველის გამზირზე დგას ჯერ კიდევ ათასობით ადამიანი და ახალგაზრდა იბრძვის ამ ქვეყნის დამოუკიდებლობისა და თავისუფლებისათვის. აი ამას აქცევენ ყურადღებას, ეს მიიღეს მესიჯად, ეს გაითავისა ყველა ლიდერმა ევროპაში, ბრუსელიდან მოყოლებული ვიდრე რუმინეთამდე და სამხრეთში იტალია და ესპანეთი, პორტუგალიამდე ყველა მიცის საქართველოს ახალგაზრდობის და ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრივი ამოცანა და საერთო მისწრაფება რაც არის, რომ ევროპა უნდა ამ ქვეყანას ევროპის ნაწილი უნდა გახდეს და იმ ღირებულებებით უნდა იცხოვროს. უბრალოდ გზაზე ეღობება რეჟიმი, რომელიც თulis რომ ევროპული ღირებულებები, რომელიც მდგომარეობს შემდეგში დემოკრატია, არჩევნების არ გაყალბება, კანონის უზენაესობა, პოლიტპატიმრების არყოლა, მართლმსაჯულების პოლიტიკური სისტემიდან და პარტიული გავლენიდან განთავისუფლება, ეს არის რეალურად ევროპული ღირებულებები. და არა ის რაც უნდათ ხოლმე რომ წარმოადგინონ ოცნების დაჯგუფების წევრებმა LGBT თემთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ეს არის უბრალოდ თავისუფლების ნაწილი ადამიანთა და სოციალური თემების და ესე ვთქვათ სხვადასხვა ინდივიდების თავისუფლებაზე დამყარებული ღირებულებების, დემოკრატიული ღირებულებების ერთ-ერთი ასპექტი და გაგრძელება. იმიტომ რომ არ არსებობს რომ დემოკრატია კონდეს და რომელიღაც ჯგუფს ხელისუფლება ან უმრავლესობა ჩაგრავდეს, ავიწროვებდეს, ციხეში სვამდეს და ასე შემდეგ. თორემ ძირითადი ფუნდამენტური ღირებულებები, რაზეც ევროპა დგას, ეს არის ადამიანის უფლებების დაცვა, კანონის უზენაესობა, შესაბამისად სამართლის და მართლმსაჯულების თავისუფლება და რა თქმა უნდა, დემოკრატია, ლიბერალური დემოკრატია, როდესაც უმრავლესობა ირჩევს ხელისუფლებას, მაგრამ არ აქვს იმ ხელისუფლებას უფლება, რომ ჩაგროს, ავიწროოს და ციხეში ჩაყაროს, ან თუნდაც გაანადგუროს უმცირესობა, ვინც ოპოზიციაში ან წააგო არჩევნები წარმატებას ვერ მიაღწია. ეს არის რეალურად თავარი ღირებულებები, რაზეც დგას ევროპა და საქართველოს ჩვენს მოქალაქეებს აი კოლექტიურად, მთლიანად სახალხო საერთო პოზიცია ის არის, რომ ასეთ ევროპაში, სადაც წარმატება, სადაც კეთილდღეობა, სადაც მაღალი შემოსავლებია, სადაც ადამიანის უფლებები დაცულია და შენი შთამომავლობის, ესე ვთქვათ, საკუთრების უფლებაც გარანტირებულია და არ აქვს მნიშვნელობა ხელისუფლება შეიცვლება, ოპოზიცია მოვა თუ არსებული მთავრობა წავა, ეს უფლებები და თავისუფლებები შენ გარანტირებულად გაქვს და შენ ოჯახს აქვს, ეს საქართველოს საზოგადოება უკვე ძალიან კარგად იცის. გაიგო, ბევრი იმოგზაურა, ბევრი ნახა, ბევრი წაიკითხა, YouTube-ებიც არსებობს, სოციალური ქსელიც არის. ქუთაისის აეროპორტიდან რეალობა გახადა სხვათა შორის მიხეილ სააკაშვილმა, რომ ძალიან იაფად არის შესაძლებელი და უვიზოთაც იმავდროულად ევროპაში მოგზაურობა. ასე რომ, აი ის რომ ჯერ კიდევ არ მოუწყდით და თქვათ ბელორუსად ჯერ არ გადავქცეულვართ, არის სწორედ იმ ხალხის დამსახურება, ვისაც ეგენი ლანძღავენ, ვისაც თავს ესხმიან, ვისაც 1000 სხვადასხვა დამამცირებელ სახელს უწოდებენ, რომლებიც რუსთაველზე დგანან. და იცავენ საქართველოს მომავალს და თავისუფლებას. 26 მაისთან დაკავშირებით ოპოზიციური პარტიები ძალიან დიდი იმედებს ამყარებდა და მიიღეთ იმ ხალხის რაოდენობა, მიიღეთ აი რასაც ელოდებოდით მაგალითად და რა იმედებიც ჰქონდათ. თუ უფრო მეტის მოლოდინები ჰქონდათ, იმიტომ რომ ვახსოვთ ჩვენ 26 მაისთან დაკავშირებით საუბარი იყო, რომ ძალიან ბევრი ადამიანს ელოდებოდით. არა, ბევრი ადამიანიც იყო მოსული, მე არც თავიდან ვიყავი რაღაცა კონკრეტულ ციფრზე ორიენტირებული, არც იმ დღეს, ანუ გუშინ საღამოს დამითვლია ზუსტად რამდენი მოვიდა და არც ვთვლი, რომ ამას რაღაც პრინციპული და გადამწყვეტი მნიშვნელობა უნდა ჰქონდეს, რამდენიმე ათასით მეტი იქნება თუ ნაკლები. იყო ხალხი, იყო განწყობა, იყო მუხტი, იყო იმ პროტესტის, იმ თითქმის 6 თვიანი პროტესტის გაგრძელება, ერთ-ერთი კაშკაშა დღე, იმიტომ რომ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე გახდათ გუშინდელი საღამო და ჩვენ ამ თვალსაზრისით ძალიან კმაყოფილი ვართ. სხვა რა მოლოდინი გქონდათ, ანუ რა უნდა მომხდარიყო რაღაც განსაკუთრებული. ასევე ჩერგოლეიშვილმა დაგაბრალათ ნაციონალური მოძრაობა ამ აქციის მითვისებაშიც, რადგან მიხეილ სააკაშვილის ბანერები იყო. აი მას მიხეილ სააკაშვილის ბანერები ყოველთვის არის, როდესაც დიდი აქციები ტარდება, როდესაც შედარებით მცირე აქცია და სხვათა შორის სანამ აქციები დაიწყებოდა,
მიხეილ სააკაშვილის ბანერებით ყოველ საღამოს იქ ადამიანები იკრიბებოდნენ და მომავალშიც გააგრძელებენ ამ ადამიანის მხარდაჭერას. თქვენი შეფასება მოლოდინი როგორი არის ნიკა ნუ გვარამიასთან დაკავშირებით და თქვენ პირადად მოუწოდებთ თუ არა მათ რომ ამ გადაიხადა მგირავან არ გადაიხადა და ეს თქვენი შეფასება არა მე ნამდვილად ვერავის მოუწოდებ რომ გინდა თუ არა უნდა გადაიხადო ამ პირიქით მე აქვე მინდა გამოვყო ირაკლი ოქრუაშვილი რადგან ეს შეკითხვა დამისვით რომელსაც არც პარტია აქვს არც პოლიტიკურად აქტიური იყო ბოლო პერიოდში მაგრამ თავისი პრინციპების თავისი მიდგომის ერთგული დარჩა არ შეეპუა რეჟიმის ასე ვთქვათ ამ დამამცირებელ მოპყრობას რომ თურმე არალეგიტიმურ პარლამენტში ჩამოყალიბებული არალეგიტიმური კომისიის ხდომაზე თუ არ მიხვალ და რაღაც აბსურდულ შეკითხვებზე პასუხს არ გასცემ შენ გამზადებული ხარ საციხოდ ეს დამცირება ვერ აიტანა ამ ადამიანმა და მართლა შექმნა ეს პოლიტიკური ტონი მისცა პროცესს, როდესაც მან არ გადაიხადა და ის დააკავეს ციხეში წავიდა, არ ვიცით რამდენს მიუჟიან, რა ვადით წავიდა, მაგრამ მისასალმებელია ყველა იმ ადამიანის გადაწყვეტილება და დასაფასებელია მათი ვაჟკაცობა, ვინც ამბობს, რომ მეც ამ გზას გავყვები და არც მე გადავიხდი სწორად და ზუსტად ისე, როგორც ეს გააკეთა ირაკლი ოქრუაშვილმა. მაგრამ ადამიანები, ვინც სხვაგვარად თვლიან და აქვთ ამის უფლება, რა თქმა უნდა, ეს მათი პირადი გადაწყვეტილებაა და ჩვენ არ ვართ ის ხალხი და იმ პოზიციაში, რომ ვიღაცას მოუწოდოთ, გინდა თუ არა ციხეში უნდა ჩაჯდეთ. ამასთან დაკავშირებით 2021 წელს საქართველოში მყოფი დიპლომატიური კორპუსი მედიას დაკავებას გმობდა. თუმცა ამის შემდეგ დადგინდა, რომ გირაოს გადაუხდელობის გამო სტრასბურგმა თქვა, რომ ლეგიტიმური იყო მისი დაკავება. ამ ყველაფრის ფონზე ახლა ისევ იგივე მომენტი დგას, გირაოს გადახდა, არ გადახდის ამბავი და როგორ ფიქრობთ, უნდა მოუწოდონ თუ არა იმავე საერთაშორისო რომლებიც დაკავებას გმობდნენ, წარსული გამოცდილების ფონზე, რომ შესაძლოა ისევ დააკავოს და სტრასბურგმა ისევ გამოაცხადოს, რომ დაკავება გირაოს არ გადახდის შემთხვევაში არის. იცით საქმე რაშია, როდესაც ასეთ კითხვას ვსვავთ, გნებავთ ელჩებთან დაკავშირებით, მათ განცხადებებს რაც შეეხება ყოველთვის გავითვალისწინოთ ერთი მთავარი ფუნდამენტური საკითხი. აი მაგალითად, არის თქვენ რომელ ტელევიზიას წარმოადგენთ, მაგრამ იმედი იყო, იმედი ხარ თქვენ ხო? აი იმედს მოქონდა ხოლმე რაღაცა რამდენიმე კვირის წინ გვაჩვენებდა კადრებს საფრანგეთში, აი როგორ შეხედეთ, როგორ დაარბიეს აქციაო საფრანგეთის პარიზის პოლიცია, რობოკოპები იყვნენ გამოსული შეხება ქონდათ მომიტინგეებთან, იყო ძალადობის კადრებიც და ასე შემდეგ. მაგრამ თავარი რაღაც გავიწყდება. ის პოლიცია არ ემსახურება არანაირ რეჟიმს. იქ არის დემოკრატია. ის პოლიცია არ არის რომელიღაც პარტიის მსახური. ისევე როგორც ერთი წამი. ასე დემოკრატიული დემოკრატია არის ქვეყანაში, დემოკრატიული მანდატი აქვს ხელისუფლებას მინიჭებული და აქედან გამომდინარე მოქმედებს იცავს წესრიგს და არ ემსახურება არც ერთ პარტიას. ხვდებით თქვენ? და ეხლა თქვენი რეჟიმის პირობებში, ბიძინა ივანიშვილის თვითმარქვია ხელისუფლების პირობებში, ყველა ინსტიტუცია, ისევე როგორც სამართალდამცავები, პოლიცია, რობოკოპები და ასე შემდეგ, ასევე სასამართლო სისტემის მართლმსაჯულების ვერტიკალის წარმომადგენლები, ყველანი ემსახურებიან ბიძინა ივანიშვილს. ისინი დაიჭერენ, გაუშვებენ, გირაოს შეუფარდებენ თუ ციხეში გამოკეტავენ. ერთსა სტრასბურგი არის პროცედურულ საკითხებზე მსჯელობს, მაგასთან არ არის რელევანტური საერთოდ. არ არის რელევანტური საერთოდ სტრასბურგი მსჯელობს პროცედურულ საკითხებზე, იმას კი არ განიხილავს, აქ რა ტიპის რეჟიმი არის ამ შემთხვევაში, რომ პოლიტიკური ნიშნით ადამიანებს აკავებს. არამედ პროცედურულ საკითხებს გაყვა გირაოს გადახდის არ გადახდის შემთხვევაში ადამიანის დაპატიმრება არის თუ არა მართლზომიერი. კი, მაგრამ რატომ მივედით აქამდე, რატო აღიძრა საქმე, რატომ აკავებდნენ
რატო ერჩიან ყველა იმ ადამიანს, ვინც მათი პოლიტიკური ოპონენტია და რატო ხმას არცემენ და საერთოდ საქმე აღძრეს კი არა, პირიქით თანამდებობებზე ნიშნავენ და აწინაურებენ იმ ადამიანებს, ვინც ხოცებს შეეკრა. ესეთ საკითხებზე მსჯელობს სტრასბურგის სასამართლო, როგორ გონიათ თქვენ? არ მსჯელობს. ესეთ საკითხებზე ფიქრობენ, მსჯელობენ, იციან ეს ყველაფერი. მე თქვენ ქართულმა საზოგადოებმა და იმ საელჩოს წარმომადგენლებმა და დიპლომატებმა, რომლებიც შემდეგ ამ განცხადებებს აკეთებენ. ასე რომ, ედრებით ნურასდროს დასავლური დემოკრატიების ქვეყნებს. იქ რაც ხდება, არ არის რელევანტური, აქ რაც ხდება, იმიტომ რომ საქართველოს რეალობაში ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილებით მიდის ხალხი ციხეში. აი იგივე აგერ ბაჩიაშვილზე თქვენ მეკითხებოდით, ხო? ბაჩიაშვილიც არის მსხვერპლი ბიძინა ივანიშვილის ვენდეტის თუ საქმის გარჩევის, ფულის გამოძალვის. ეს ადამიანი არის არამხოლოდ პოლიტიკური პატიმარი, არამედ მეწარმე, რომელსაც ფული უნდა გამოსძალონ და ამ მიზნით სვავენ ციხეში. ტყვეთ აყავთ იმისათვის, რომ თქვათ ის თანხა, რასაც ბიძინა ივანიშვილი მას ედავება, გამოსძალოს პატიმრობის პირობებში. აი ესეთ ქვეყანაში ვცხოვრობ და თქვენ მესაუბრებით ელჩები რატო აკეთებენ განცხადებას და რატო არიან შეშფოთებული პოლიტიკური დაჭერებით და ხალხის ციხეებში გაშვებით. რატო გამოიცხადდა ბაჩიაშვილს დანაშაული ჩაედინა მე ინფორმაცია. მაგრამ თუ ბაჩიაშვილს რამე დანაშაული აქვს ჩადენილი, ესე იგი ბიძინა ივანიშვილსაც აქვს დანაშაული ჩადენილი, ხო? ერთად ქონდათ საწარმო, ერთად აკეთებდნენ იმ ეგრეთ წოდებულ მაინინგს და გამოიმუშავებდნენ ბიტკოინებს, ერთად შეულობდნენ ფულს, ხა ერთმანეთში რაღაცა ვერ გაიყვეს, ვინ არის მტყუანმართალი, მაგას ეს სასამართლო გაარკვევს, ქოცური სასამართლო, მურუსიძის სასამართლო დაადგენს სიმართლეს ამ ორ მეწარმე სუბიექტს შორის, ვინ არის მტყუანმართალი, ამის გჯერათ თქვენ? რა თქმა უნდა, არც თქვენ არ გჯერათ და არც არავის არ ჯერა. ამ ადამიანს ციხეში სვავენ იმიტომ, რომ ფული გამოძალოს ბიძინა ივანიშვილი. ეს არის და ეს.